Tres drobist i me drac se ve obligar i se se ne bismo odzeo vita u ve ma ne vea un obstu pato mentale in și da da uns butero i te ve telo ara ce mi tu mi se vita no nis amitare va și tot un flash protestui se la unda la oge tra fa vero da opir de lo sa fero va su cuceps mo hreșa mo asfalte canalizația sca va gete și bovat cu vreodată ca calaki, rogor să mă atuvara ca să se amici, nu știu, să nu am asumit, dar plic de lui. La gramert, am ești dau plic de lui, rog. Ai, țigna morbie din majoritare, mi se gândi la așa vorbit, vă rog, tu îți mâncheva, mă sahă, rog, asta în șef pedra, m-a ta în contactitat, m-a închiruar ars, m-a tchivil, tu s-a gigole bebs, nu, rați, zisi capete, bă, tu toată meria asta, tot m-aș tu îndobă și ne țigla, m-a vis control, s-a înțeleg, ცილი там საქმეში დაახლოებული სახეობასთან. თავარი ახალხმა კარგად გაიაზროს ვინ რა ძალას წარმოადგენს. ვინ რა ძალას წარმოადგენს. არავითარ რუსულ ფუნზე საუბარი არ არის. რა შეეხება რუსულ პოლიტიკას. სულაც არ არის არაფერი დასაგები რუსეთ. რუსეთი არის იმპერია, ისევე როგორც თურქეთი არის იმპერია, ისევე როგორც ამერიკაც არის იმპერია. ყველას თავისი ინტერესი აქვს და ყველა ცდილობს თავისი ინტერესი გაატაროს. ჩვენ მეერი პატარა ქვეყნების ხალხი. აი ჩვენ, აი ზუსტად ჩვენ ვაპირებთ, რომ კი ბატონო, დავჯდეთ ერთთანაც, მეორესთანაც, მესამესთანაც. ყველას და ვილაპარაკოთ. თუ იმეს რამე ინტერესი აქვს, თუ ჩვენთვის მისაღები იქნება, რაღაცის სანაცვლოდ ჩვენს გვინდა მაშინ რაღაცა მაგათგან. აი ასე დონეზე უნდა იყოს ურთიერთობა და აი ხო გავემართოთ ოქტომბრის თვეში. ერთი ორი თვე მქონდა მე ცნებასთან რაღაც კავშირებული, ახალია ჩემს აქტივობას და უბრალოდ როგორც ვთქვი ისე, მაგრამ რო პოლიტიკურ პარტიასთან ურთიერთობა ჰქონდა, მაგრამ სხვებისგან განსხვავებით ადრევე გამიცრუბდა იმედები ცნების მაგრამ მე დეკემბრის მერე მათ მოკლედ რო ხვეჭენ და ერთხელ იქ აქტივდებოდა. ქართულ ოცნებას შეიძლება გებდება, მაგრამ ცოტა ჭრელია ქართული ოცნებაც და სხვადასხვა დინებები არ ამდენადაც მევატოთ. აი პატიოსანი ხალხი და აი პრინციპული ხალხი უკვე იქ აქტივდებოდა. ფესელიასთან მე პირადი კონფლიქტი და რამე, ნუ ესეთი არ მომსვლია. არ მომსვლია, მაგრამ ну რაღაც იყო რაღაც რაღაცა გამიდა ახლა ეს საჭორაო თემა და რაღაცა მოხდეთ, მაგრამ ну იყო რაღაც რაღაცა რაღაც გადამოწყვეტინა რომ ჩემი ადგილი იქ არისო და წავედით. ნაციონალურ ახლა ოცნებაზე თუ ვიმაგარებთ, ოცნებამ ყველას გამიწვია იმედები, ну მადლობა შემიძლია გითხრათ, გითხრათ იმაში რომ აი საყოველთაო ჯანდაცვა შეგვიძლია და ოპერაციის გამო ხალხი საფრთხეს გამიდა და ჩაგირა და რაღაცა ესენი არ უწევს, მაგრამ და კიდე ის რომ აი ქუჩაში არ ეცანოშავს ბიზნესის ტერორი არ მიდის, ну ეს რა უნდა თემის და მუსია, მაგრამ ეს პირველი მეცელს, ეს პირველი მეცელს გაკეთდა მათი მოღვაწეობისა და დამარჩენის სამი წელი ეკონომიკური კუთხით, ხალხის ცხოვრების დონის გაუმჯობესების კუთხით, გაუმჯობესების კუთხით, ცალე ბიზნესის სახალისების კუთხით და საშუალოს ნიტორო ძირითადად ქვეყანა უკვეს ტების მიერი განვითარებული ქვეყნის ბიუჯეტში შენატანი ძირითადი წვლილი მოდის ყოველთვის მცირე და საშუალო ბიზნესზე და არა დიდ ბიზნესზე. ამ კუთხით არაფერი არ გაუკეთებია ოცნებას, ასე რომ ვერცოცნებას, ვერცოცნების კანდიდატს მივცები მე პირადად ხარ და მე მგონი მოსახლეობამაც ეგრევე უნდა იყოს. არანაირი რეალური მართლობას არა მარტო ხოჩი საერთოდ საქართველოში არანაირი რეალური მართლობა რასაც ქვია ეს არ არის და ამდენად იქ აი მნიშვნელოვან საკითხს და რაღაცას კატანასთან წამოწევას ნუ აზრიც არ ქონდა და ამიტომ ეს უარას მოწყლის ნაკვა. აი ლიბერალიზმი კიდე იმიტომ ვარ მისი წინააღმდეგი, რომ ესენი აი ათეისტები არიან, უფრო რელიგიის წინააღმდეგ არიან და იბრძვიან რელიგიის წინააღმდეგ. აი ზუსტად რომ იბრძვიან და მე ამის წინააღმდეგი ვარ. აი ლიბერალიზმზე გითხარით, მე ერთ-ერთი ჩემი საუკეთესო მეგობარია გიაგო გინაობა, რომელიც რესპუბლიკური პარტიის წევრია, მაგრამ მაგას ვეუბნები ზუსტად იგივე განმარტებას, რომ ლიბერალიზმი ჩვენი პატარა ქვეყნისთვის ეს არ არის ბიზანშეწონილი, აი ლიანათ ამ კუთხით გადავერთოთ. ცოტა უფრო კონსერვატორები უნდა უნდა შემინარჩუნოთ ჩვენი კარტელობა, ჩვენი მეღობა, ტრადიციები. ჩვენ ვართ ჩვენი ენის და ჩვენი სარწმუნოების დამცველები, ყველგან გავიცავთ ჩვენს ინტერესებს,
სადაცარუნდა იყოს ეს და ყოველთვის გავაკეთებ ქართულ საქმეს, რასაც მე ქართული საქმე არავით არ შემთხვევაში არ მოვაწერხ ეს იქნება და ერთ წესად და კონცენტრაციაზე ხარ. არავით არ შემთხვევაში არ ზემეხელს არ მოვაწერხ.